სამხალხო აქტივის ინოდარ ჩაჩანიძეის მაყურებელს ახსოვს რომ ჭიათურაში თვითმართველობის არჩევნებში იყრიდა კენს კარგად დეტალურად იცნობს ადგილობრივ პრობლემებს ნოდარ მოგესალმებით და მადლობა ჩართვისთვის პირობში კიდევ ერთხელ გითხარით რატომ არის მნიშვნელოვანი დღეს მაღარველების გვერდით კომა რუსთაველის გამზირზე სოლიდარობის გამოსახატად მისვლა მოგესალმებით და მადლობა რომ საშუალება მეძლევა ვისაუბრო იმაზე რადგან წიწი წლებია უკვე საუბრობთ კიდევ ერთხელ კიდევ ერთი უცნობი პროტესტია ჭიათურაში ეს არ არის პირველი ყოველ წელს თუ არა ორ წელიწადში ერთხელ უცნობი ფორმებით შიმშილობით პირის ამოფერვით და მსგავსი აი უცნობი ფორმებით მიმდინარეობს აქციები როგორც მაღაროვლების ასევე სოფლებში დაზარალებული მოსახლეობის და დღეს გვაქვს კიდევ ერთი შემთხვევაც თბილისში ჩამოვიდნენ უკვე მაღაროვლები იმიტომ რომ ორი კვირა ამ ადამიანებმა ვერ მიაღწიეს რეალურად იმ შედეგებს რაც ითხოვდნენ მოთხოვნები არის მინიმალური მოთხოვნები და მართლა საბაზისო მოთხოვნები აი რომ ნახოთ დაწუნებული ვარ ისიც ეს მოთხოვნები არის აი ელემენტარულ პირობებს აი აბანოების დონეზე და აი სამუშაო იარაღების დონეზე ითხოვენ ადამიანები რომ კონდეთ ელემენტარულ სამუშაო პრობლემები დიახ ამ მიმართულებით არის ძილ ქვეყანაში პრობლემები და შრომითი უფლებების მდგომარეობა რა დღეშია და ზოგადად შრომის კოდექსი რა დღეშია ეს ბევრმა იცის ამ ქვეყანაში და საფცხოვოთ ეს ნუ ჭიათურაში ყველაზე კარგად ჩანს ალბათ ყველაზე ნათლად ჩანს რა ძიმე პრობლემები აქვს მაღაროლებს და შრომელებს. სამწუხაროა ის რა საუბარი არ არის მხოლოდ კერძო კომპანიაზე, უკვე 6 წელია 2017 წლიდან სახელმწიფოს მიერ დანიშნული სპეციალური მართული მართავს კომპანია Georgia Manganese და კიდევ უფრო მეტად მძიმეა იმის გააზრება, რომ სახელმწიფოს მთავრობას რომელიც 11 წელია მართავს ქვეყანას, არ აღმოაჩნდა არანაირი სურვილი, რომ ელემენტარულად მაინც გაეუმჯობესებინა შრომელებს. სახელმწიფოსთან შეზრდილი ბიზნესი, ასე თქვით თქვენ, ეს არის ეს ქმნის რეალურად პრობლემას, იმიტომ რომ სპეციალური მართველის დანიშნა თავის დროზე შემოთავაზებული იყო როგორც გამოსავალი, რეალურად რა მოხდა? დიახ, 2017 წელს ქართული ოქსიმების ხელისუფლებამ თითქოს გადადგა გარკვეული ნაბიჯი პრობლემების მოგვარებისკენ, ყოველ შემთხვევაში თავად განაცხადა, რომ სპეციალური მართველის დანიშნა კომპანია შეიძლება გზა გარემოს დაცვითი პრობლემების მოგვარებისკენ და გზა შრომითი უფლებების უკეთესად უფრო ხარისხიან დაცვისკენ, თუმცა ჩვენ დავინახეთ, რომ ეს იყო გზა უკუსვისკენ რეალურად და ამ ადამიანმა სპეციალურ მართველს ერთ კონკრეტულ სახელმწიფოს მიერ დანიშნულ ჩინოვნიკს ასე ვთქვათ ევალებოდა ის გამალობაში ის ფუნქციები რაც ევალება ჯანმრთელობის და შრომის სამინისტროსაც ევალება გარემოს და სამინისტროსაც ევალება უამრავ ქვეუწყებას ეს ყველაფერი ერთ კონკრეტულ სპეციალურ მართოს დაავალეს ეს იყო ბუნებრივი აბსურდი ანუ სამართლებრივადაც ნონსენსი იყო ისაც ჭიათურაში იყო და ჩვენ ხედავთ შედეგებს ხო ბოლო 6 წელს გამალობაში ზუსტად ბოლო 6 წელიწადში იყო ყველაზე მძიმე აქციები ჭიათურაში ყველაზე მძიმე შიმშილობა და მსგავსი პროტესტი ჭიათურაში და სახელმწიფოსთან შეზრდილი ბიზნესი ეს თქვები არაზოს არ მithkhams შემთხვევით 2017 წლიდან მოხდა ის, რომ სახელმწიფო და კომპანია გახდა ფაქტობრივად ერთი. დღეს ჭიათურელებმა და მაღაროელებმა იციან, რომ ისინი არიან დაუცველები და ისინი არ აქვს მათ არაფრით იმედი იმის, რომ კომპანია თუ ვინმეს დაჩაგდავს, ისინი სიმართლეს იპოვიან სახელმწიფოსთან, მთავრობასთან და ამას ხედავთ ჩვენ 6 წელია, რომ ადამიანები, რომლებიც იჩაგრებიან მართლა და საზღვარგარ პირობებში, საშინაო პირობებში ცხოვრობენ და მუშაობენ, ვერ პოულობენ ვერანაირ მხარდაჭერას მთავრობისგან, სახელმწიფოსგან, იმიტომ, ზუსტად იმიტომ, რომ სახელმწიფო და კომპანია არის ერთი ზუსტად იმიტომ რომ ბიზნესი და თავრობა არის ერთმანეთთან შეზრდილი და ჭიათურაში ხარ კიდევ ერთხელ მაყურებელს ერთის მხრივ მოპოვება სასარგებლო წიაღისეულის და ბიზნესის სერიოზული მეორე მხრივ ყველაზე ღატაკი რეგიონი აი რა პირობებში უწევთ მუშაობა და აქ მოვისმინეთ რაღაც დამონათება რომ მთლიანად გაჩერდება ეს ბიზნესი და დასაქმებულების უმრავლესობა სწორედ აქ არის ჩართული და აი რატომ არ ინარჩუნებთ ამას რაღაც სახელმწიფო პროპაგანდაში იყო ამ ტიპის ნიშნები ამაზეც გითხარით თუ შეიძლება მნიშვნელოვანი აღინიშნოს, ძალიან მნიშვნელოვანია მართლა ითქვას ის, რომ არასდროს არც მე, არც ერთ სამოქალაქო აქტივის, არც ერთ მაღაროელს, არც ამ ადამიანებს არასდროს არ ვთქვამთ, რომ მანგანუმის მოპოვების პროცესი ჭიათურაში უნდა შეჩერდეს. არასდროს არ ვთქვამს ეს, პირიქით, ანუ მანგანუმი უნდა მოიპოვოთ, ვიცით რომ ეს არის სიმდიდრე, ვიცით არის ეს არის წიაღისეული, რომელიც ქვეყანას ჭირდება და მართლა ჭირდება ქვეყნის ეკონომიკას, თუმცა ჩვენ ვითხოვთ ღირსეულ მოპყრობას ადამიანები იქ და ვითხოვთ რომ უფლებების დაცვა, ანუ კანონის დაცვით ხდებოდეს მოპოვება. ეხლა
ახლა ყველაზე საინტერესო ის არის რომ კარიერები ღია კარიერები დატოვეს და გააჩერეს მაგარულები და ვახტები ეს ხალხი ახლა ვინც არის უსტავლოს ესენი არიან მშრომელები რომლებიც მუშაობენ მაგარულებში და ვახტებში ანუ მიწის ქვეშ და ანუ კომპანიამ მიიღო გაწყვეტილება რომ დატოვოს მცირე შეფასები და ახლა ჭიათურაში გრძელდება მხოლოდ ღია კარიერული მოპოვება რომელიც ყველაზე უფრო მძიმეა რომელიც ყველაზე უფრო მძიმე დაზიანებს გარემოს ანუ ყველაზე უარესი მოდელი დატოვეს რომელიც არის ყველაზე იაფი ყველაზე კომფორტული ყველაზე მეტად მდიდრდებიანი ექსპერტები კონკრეტული პირები ამ კარიერული მოპოვებით და ამ დროს 3200-ამდე დასაქმებული რომლებიც მუშაობენ მაგარებში და ვახტებში აი ზუსტად ეს ხალხი ეს მშრომელები ვინც ყველაზე მძიმე პირობებშია და ვინც შედარებით ნაკლებ ზიანს აყენებს გარემოს ვიდრე კარიერები ეს ხალხი დატოვეს დღეს ასეთ დღეში ამიტომ ყველაზე მთავარი რაც არის ჭიათურაში უნდა დაბრუნდეს კანონი დღეს რეალურად ეს მუნიციპალიტეტი არ არის საერთოდ კანონს არ აი ადგილობრივი ხელისუფლების მასხვის გამოაზეც გვითხარით მეტი თუ გესმით ჩემი ჩვენ ნახეთ თქვა ჭიათურის მერი რომელიც მისული იყო აღარვალებთან ეუბნებდა რომ აი კარგია ბიჭებო კონსტრუქციული პროტესტი და აბა ნაბიჯ ვისაუბროთ ეს იყო მედიაციის პირველ დღეში ძალიან აგრესიული იყო მედიასთან მიმართებაში პერსონალ მასზე და აი თვითონ ადგილობრივ ხელისუფლებაზე მათ პასუხისმგებლობაზე გვითხარით ისინი რა პოლიტიკას აწარმოებენ რეალურად თან იყო ვითომ ეს ფორმალურად სოლიდარობის გამოცხადება ადგილობრივი ხელისუფლება უნაროა და ამას თავადაც ამბობენ ამას ანუ ყოველთვის ისინი მითითებას ანუ მითითებენ რომ კომპანია ადამიანშავე რამეში ან ცენტრალური ხელისუფლება და მათ რეალურად არ აქვს შუამავლობის ფუნქციაც კი აი მუნიციპალიტეტის მერი ხო რასაც ცდილობდა ეს პირველად არ უცდი ამას ანუ მან სხვა აქციების დროსაც სადა რომ ერთგვარი შუამავალი ყოფილიყო კომპანიასა და მოსახლეობას შორის ერთგვარი შუამავალი ყოფილიყო სახელმწიფო ცენტრალურ ორგანოებსა და მაგარულებს შორის თუმცა ცერტღელ არასდროს არ გამოსულია ეს და ბუნებრივია რომ ახლა შეხვდებოდა იმ ადამიანებს კრიტიკულად და მძიმედ ვინც შეიძლება ვისაც შეიძლება და შეეხსენებია ის რომ ერთ-ერთი მისი მცდელობა ყოფილიყო სწორი დამაკავშირებელი გოლი ჭიათურის მოსახლეობასა და ცენტრალურ ხელისუფლებასთან კომპანიას შორის არასდროს არ გამოსულია ამ ადამიანს და ბუნებრივია ვერც ახლა ვერ გამოვიდო და სამწუხაროდ ეს ადამიანები მთავარია რომ კიდევ ერთხელ არ მოტყუდნენ ჩვენ გვინახია მსგავსი პროტესტი ჩვენ გვინახია პირის ამოკერვაც მსგავსი მძიმე პროტესტი თუმცა ჩვენ გვინახავს ამის შემდეგ მოტყუებული ჭიათურლები და მოტყუებული მაგარულები და შეუსრულებლად დატოვებული მოთხოვნები ეს მოთხოვნები რასაც ახლა აღიარებენ ეს მოთხოვნები წლები აქვთ ამ ადამიანებს აქვთ ამ ხელისუფლების პირობებში ჰქონდათ წინა ხელისუფლების პირობებშიც და დღესაც მოვიდნენ ამ უმარტივესი მარტივი მოთხოვნები. ნოდარ აი დამსაქმებლის არგუმენტებზეც თქვა თავარი არგუმენტია რომ ზარალი აქვს კომპანიას და მას არ აქვს ფიზიკურად სხვა გამოსავალი 40%-ით მატება არის არარეალისტური ვინც იზიარებს თქვა ამ პოზიციას ასე სვამს კითხავს კომპანიის მხრიდან რომ აი რაკნან სხვა გამოსავალი არ არის აი თქვენ რა პრობლემები აქვს ამ შეძლებას რომ ზარალი მართლაც არის მათი არგუმენტი და ერთ-ერთი პირველი რაც გავაკეთე თავისთავად ან კომპანიასთან ის განცხადებებს ვერ ვენდობთ ჭიათურაში და ისინი ხშირად აწყობენ მოსახლეობას თუმცა ჩვენ გადავამოწეთ რეალურად არსებობს თუ არა საერთაშორისო ბაზრებზე კრიზისი ფეროშენადმობის ფასთან დაკავშირებით მინდა რომ დავადასტურო რამდენიმე თვე რეალურად არის ფასების კლება და ნამდვილად არის ასე ვთქვათ დროებითი კრიზისი შექმნილი ამ ბაზარზე თუმცა კიდევ ამ ამას უნდა შევხედოთ სხვაგვარად ხო ეხლა ვიღაცებმა არ უნდა დაიწყონ და ეს თუ უკვე დაწყებულიც არ აქვთ ამ პროტესტის გამოყენება საკუთარი მიზნებისთვის ასე ვთქვათ აქ მიმდინარეობს ახალ კომპანიაში წილების გადანაწილება ანუ რეალურად კაცრავად ანუ რეალურად საქმე გვაქვს იმასთან რომ აი კომპანიის წარმომადგენლები მათ შორის უცხოელი ინვესტორები ქართული ბიზნეს ჯგუფები სამთავრობო ჯგუფები ერთმანეთთან არიან ახლა გარკვევაში იმის რომ აი ამ კრიზისის ფონზე ის შემცირებული 100% რომელიც შემცირდა ვთქვათ გახდა 70 თუ 75% როგორ გაანაწილონ და მიადგნენ მაგარულების ჯიბეებს ყველაზე უფრო მსუბუქჯიბეს მიადგნენ ანუ არი ფიქრეს იმაზე რომ თავრობის ბიზნეს ჯგუფებს ან ვითომ ბიზნეს ან უთუნდაც უცხოელ ინვესტორებს შეემცირებინათ ასე თქვა წილი და მაგარულების არ მიიყენებიათ ზიანი პირველი ვისაც მიადგნენ ზუსტად მაგარულებს და მშრომელების ჯიბეებს და მის დაცარიელება დაიწყეს ეს ხალხი ხვდება ყველაფერს ძალიან კარგად იცის ის რომ 70%-ითაც შეიძლება ამ მაგარულების და ვახტების მუშაობა და მათთვის ხელფასის გადახდა ძალიან კარგად იციან ამ ყველა მოგებაზე გადის კომპანია ყოველწლიურად ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოგება აქვს ამ კომპანიას ამიტომ სადაც სადაც კომპანია აკეთებს ამ არგუმენტს რომ კრიზისია ბაზარზე დიახ არის დროებითი კრიზისი რომელიც ზუსტად ვიცით რომ ამ ხელა სამხედრო ომის პირობებში ვიცით რომ ფეროშენადნობებზე მოთხოვნა სამხედრო ინდუსტრიისგან გაიზრდება კოლოსალურად და ამაზე სწორი პოლიტიკაა საჭირო ეს კიდევ სხვა საშიშროებებია რომ რამდენად უნდა დასალურ ბაზარზე უნდა გავიდეს თუ არა რუსულ ბაზარზე უნდა გავიდეს მომავალში მანგანუმი რომელთაც სამხედრო ტექნიკა და ჯავშა ტექნიკა მზადდება ამაზე ჩვენ გვქონდა საუბარი და იმედია რომ ეს ხალხი მიაქცევს საბოლოოდ იმას რომ
მათ ჯიბეს არ შეეხებიან ბინძური ხელები.